საქართველოს ნატოს ურთიერთობები შავი ზღვის რეგიონი, რუსული პროპაგანდა და გლობალური უსაფრთხოება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივნის რჩეველი სახალხო დიპლომატიის საკითხებში ქრონიკასთან იმ მთავარ გამოწვევებზე საუბრობს, რომელთაც დღეს ცივილიზებული სამყარო უნდა გაუმკლავდეს. Таджан Илдеми საქართველოსში გატარებულ რეფორმებსაც აფასებს და ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას ალიანსის სახელით კიდევ ერთხელ მტკიცე მხარდაჭერას უცხადებს. ნატოს წარმომადგენელს დღეს სოფო ხანაშვილი ესაუბრა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა რუსული პროპაგანდა, ასევე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა და ზოგადად უსაფრთხოების საკითხებია. Of course we see more and more. რა თქმა უნდა, ჩვენ რუსული პროპაგანდისა და დეზინფორმაციის კამპანიის უფრო და უფრო მეტ მაგალითს ვხედავთ. ასევე ჩვენ ვაწყდებით პროპაგანდას ტერორისტული ორგანიზაციების მხრიდანაც. მათი სამიზნე ის ღირებულებებია, რასაც ალიანსი ეფუძნება. ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. არ უნდა დავუშვათ, რომ ცრუ ინფორმაცია ჩვენი საზოგადოება გახლიჩოს. You have already mentioned some. თქვენ რამდენიმე გამოწვევა აღნიშნეთ. რა გზებით აპირებენ ალიანსი და მოკავშირეები ამ გამოწვევებთან გამკლავებას? პირველ რიგში ჩვენ ძლიერები უნდა ვიყოთ კომუნიკაციის მიმართულებით და ასევე ძლიერი უნდა იყოს ჩვენი მთავარი გზავნილი. როცა შენ გაქვს ძლიერი საშუალება, რომ განუმარტო საზოგადოებას, რას ნიშნავს ნატო და მისი საქმიანობა. ეს ნიშნავს, რომ მათ უკვე ექნებათ ინფორმაცია და შესაბამისად შესაძლებლობა თვითონვე განასხვავონ სიმართლე და ტყუილი. საზოგადოების ინფორმირებასთან ერთად მნიშვნელოვანია იმის ანალიზიც, რომ დავრწმუნდეთ, რომ ცრუ ინფორმაცია არ აღიქმება როგორც სიმართლე. პროპაგანდასთან ბრძოლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ინტერნეტისა და სოციალური მედიის ეპოქაში, რადგან ცრუ ინფორმაციის გავრცელებას ძალიან ცოტა დრო შეირდება. As for Georgia, what's რა შეიძლება საქართველოს? რა როლი აკისრია ქვეყანას პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში და ასევე გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიმართულებით? Georgia is a very important partner of NATO. საქართველო ნატოს ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია, ერთ-ერთი ახლო მოკავშირე, რომელიც ნატოს წევრობისკენ მიისწრაფვის. თქვენი ქვეყანა მნიშვნელოვანი კონტრიბუტორია ნატოს საერთაშორისო მისიებში. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, ნატო საქართველოს კომისია, წლიური ეროვნული პროგრამა. ეს ყველაფერი იმის დასტურია, რომ ჩვენი პარტნიორული ურთიერთობა პროგრესირებადია. ჩვენ გვყავს საქართველოს წარმოდგენილი ნატოში ბევრი მიმართულებით და ასევე ძალიან ბევრი აქტივობით ნატოა საქართველოში. ეს ყველაფერი იმას ადასტურებს, რომ პოლიტიკური დიალოგი და სხვადასხვა მიმართულებით ლებით პრაქტიკული თანამშრომლობა სწორი მიმართულებით ვითარდება და ღრმავდება. ალიანსის წევრების პოზიცია ცნობილია და ეს არაერთხელ აღინიშნა, რომ საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი იმისთვის, რომ გახდეს ნატოს წევრი. ისიც არაერთხელ იყო ხაზგასმული, რომ უმნიშვნელოვანესია ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, მათ შორის რეფორმები, რომელიც აქ ტარდება. როგორ შეაფასებთ ამ პროცესს? მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ რეგულარულად ვცვლით ინფორმაციას. ნატო საქართველოს კომისია შესაძლებლობას აძლევს ქვეყანას ინფორმაცია მიაწოდოს ალიანსის წევრებს რეფორმების დღის წესრიგის შესრულების შესახებ. უნდა აღვნიშნო, რომ პროგრესი ძალიან დიდია და ამას ალიანსის წევრები ძალიან აფასებენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რაც თქვენი თავდაცვის მინისტრისგან მოვისმინე. თავდაცვის მიმართულებით ძალიან კარგი ნაბიჯებია გადადგმული. ეს განგრძობითი პროცესია. მნიშვნელოვანია, რომ საქართველო მოამზადოს საკუთარი თავი იმისთვის, რომ გახდეს უფრო ძლიერი. მინდა დავა დასტურო, რომ საქართველოს სწორ გზაზე დგას და მას ამ გზაზე ალიანსის წევრების მხარდაჭერა აქვს. თქვენი აზრით, არის ბარიერები და რა კონკრეტულად, რაც ხელს უშლის ქვეყანას, რომ გახდეს ნატოს წევრი? ნატოსა და ევროსტრუქტურებისგან სწრაფვა ქართველი ხალხის არჩევანია. რასაც საქართველო აკეთებს, მისი მთავარი მიზანი ისაა, რომ ქვეყანა გახდეს ძლიერი ყველა მიმართულებით. წევრობის შესახებ გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, პოლიტიკური საკითხია, რაც საბოლოოდ გადაწყდება, მაგრამ ახლა არის ეტაპი, რომელიც გრძელდება. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე რეფორმებზე ფოკუსირება. რა თქმა უნდა, ბევრი რამ მიღწეულია, მაგრამ ჯერ პროცესი გრძელდება. The Black Sea Security Project. რაც შეეხება შავი ზღვის უსაფრთხოების პროექტს, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ პროგრამის მნიშვნელობა და საქართველოს როლი ამ მიმართულებით. ალიანსმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღმოსავლეთში წარმომადგენლობა გაზარდოს. მათ ასევე განიხილეს შავი ზღვის რეგიონის საკითხიც. 2014 წლის შემდეგ რუსეთი აძლიერებს ძალებს შავი ზღვაზე. აქედან გამომდინარე, აუცილებელია, რომ ნატო შესაბამისი წარმომადგენლობა ჰყავდეს რეგიონში, იმისთვის, რომ შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გარემო დაცული იყოს.
ამ მიმართულებით კონტრიბუცია ისეთი ქვეყნების როგორიცაა საქართველო ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ასევე მინდა გკითხოთ ოკუპირებულ ცხინვალში ჩატარებული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმისა და არჩევნების შესახებ. ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც რუსეთი აძლიერებს სამხედრო ძალებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. როგორია ნატოს რეაქცია? მე გამოვიყენებ შესაძლებლობას ხაზი გავუსვა, რომ ნატომ ხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტსა და დამოუკიდებლობას. ჩვენთვის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა მნიშვნელოვანია. ჩვენ არ ვაღიარებთ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმსა და ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებს. ჩვენ არ ვაღიარებთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობას. ეს ჩვენთვის მიუღებელია. ჩვენ ყოველთვის ვაფრთხილებთ რუსეთის ფედერაციას და ყოველთვის მიუთითებთ დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და პატივისცემს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ჩვენ ხარს უჭერთ საქართველოს პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ პრობლემა მხოლოდ მშვიდობიანი გზით მოაგვაროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე მხარს უჭერთ ჟენევის მოლაპარაკების ფორმატს. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს შედეგს გამოიღებს.